მამა, როგორ იმგზავნეთ, რომ გონა? კარგა, ვერც გავიგე ისე ჩამოვედი მეძინა ძუძუს კნოტივითა. გამოდი ამა ჩავალაგო. მა ქსი მი. ეს არის შენი მანქანაი. ისა ვერ ახედავ ბიჭო, ტაქსი რო არის რა, ჩემი მანქანა არა ისა კიდე. მერე მძღოლი სად არის? ეგ შემისაი. მძღოლი? ისა რავი, ეტყობა ისა ეტყობა იქ ტუალეტში შეიძლება შევიდა ტუალეტში, ხო? მერე მიდი დააჩქარე, ჩავარდე იქ ჩემის გადანგრეული კაცო, ვა. მოვალ ეხლავე მოვალ, დავაჩქარებ, ხო? ბიჭო. ვირას ხო? ბრავა გაანგშენა. მერე? მიდი მორჩი და გეტყვი. 100 ლარს ვაძლევ დღეში აი ამას 100 ლარსა და ის ვერ ისწავლა როდის უნდა შევიდეს ტუალეტში და როდის არა ამ კარგ მოტყნულ მამანა. ბიჭო. მარე ბოლომდე მეც იპატები, გაიგე?